Sestaponis municipalitetis meriashi anazghaurebat stajirebas sakhmtsipo programis parglebshi ori kurs damtavrebuli gadis. Isini 4 tvian stajirebis kursis gaivlian. Sakhmtsipo programa akhalgazrdebistvis karieruli tsinsvis mishnelovan sapudzvels khmis. Isini gaetsnobian sajaro samsakhuri sistemis spetsifikas, ramats kheli unda sheuqos momovalshi mat profesiul tsinsvlas da ganvitarebas. Proiectul ქვეყნის მასშტაბით 3000-მდე ახალგაზრდაა ჩართული. Sestaponis municipalitetis meriashi, მთავრობის მიერ დაინიცირებული ანაზღაურებადი სტაჟირების პროგრამით გამოცხადდა 5 ვაკანსია სხვადასხვა სამსახურების მიხედვით. Შემოტანილი იქნა 29 განაცხადი და აქედან 2-მა ახალგაზრდამ დააკმაყოფილა ის მოთხოვნები და კომისიამ, რა თქმა უნდა, გაიარა თვითეულ მათგანთან, იყო შეხვედრები, იყო დასაუბრება, იყო საბუთების განხილვა და აი ეს ორი ახალგაზრდა, რომელსაც წარმოდგენილი ჰქონდათ შესაბამისი დოკუმენტაცია, მიღებული არიან ამ ანაზღაურებადი სტაჟირებით ჩვენთან უკვე სამსახურში და დღეისათვის ისინი გადიან სტაჟირების პროცესს. Zogadat, minda vtkva, rom ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო, საკმაოდ დაინტერესებაც გამოიწვია, თუმცა მოგეხსენებათ, რომ კრიტერიუმები, რომელიც ჩადებული იყო, უნდა დაეკმაყოფილებინათ მოკლედ მათ, ვისაც შემოტანილი ჰქონდა განცხადებები. Აღნიშნული პროგრამის მიხედვით თვითეული მათგანი შეძლებს შეიძინონ ის უნარჩვევები, რომელიც საჭირო არის პროფესიონალი მოხელისათვის და ფიქრობ, რომ ძალიან წაადგება მათ პროფესიულ ზრდას. Სახვალიოდ თვითეული მათგანი შეიძლება გახდეს უკვე ჩამოყალიბებული ისეთი პროფესიონალი, რომელიც შეძლებს, რომ თავისი ცხოვრებისეული გზა განაგრძოს თავისი პროფესიის მიხედვით და იყოს მართლაც ისეთი სიღრმისეული პროფესიონალი. Მე წარმატებას უსურვებ თვითეულ მათგანს. Სტაჟირება გავიარე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მიერ გამოცხადებულ ვაკანსიაზე. Ეს იყო ეკონომიკის, ქონების მართვისა და მშენებლობის ეს დამხედველობის სამსახურის სტაჟირება. Წარმატებით გავიარე სტაჟირების ყველა ეტაპი და ამჟამად დასაქმებული ვარ და ჩართული ვარ ამ სტაჟირებასთან დაკავშირებით ყველა იმ საქმიანობაზე, რაც დაკისრებული მაქვს. Ფიქრობ, რომ აღნიშნული პოზიცია დამეხმარება ჩემი კარიერული წინსვლისთვის და კარგი არის მსგავსი ჩართულობა სახელმწიფოს მხრიდან, რომ ბევრმა ახალგაზრდამ მიიღოს შანსი, რომ დასაქმდეს საჯარო სამსახურში.